სტუმარი თბილისის მერის მოადგილე ანდრია ბასილაია, რომელთან ერთადაც დღევანდელ გადაცემაში საკმაოდ ბევრ თემებზე ვისაუბრებთ. საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ძალიან ბევრ პროექტზე იყო პრეზენტაციისას საუბარი, რა თქმა უნდა, და რეპორტაჟშიც აისახა ეს. მოდით დავიწყოთ 2012-17 წლებთან შედარებით როგორ გამოიყურება დედაქალაქის გამწვანება, მაგალითად 2018-21 წლების და აქვე საინტერესოა იცოდეს მაყურებელმაც ამ პროექტებისთვის რა თანხები დაიხარჯა მერიიდან. დიახ, ჩვენი მოსვლის დღიდან ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იყო, რა თქმა უნდა, მწვანე სივრცეების შექმნა. ჩვენ დავინახეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა მოსახლეობის მხრიდან და სწორედ ამიტომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ბიუჯეტის კუთხესაც იყო გამწვანების ღონისძიებები. ჩვენ ჯამში დავხარჯეთ იმაზე მეტი და ეს ციფრი არის 195 მილიონი 2018 წლიდან, რაც ჩვენ მოვედით მმართველობაში გარემოს დაცვის ღონისძიებებზე და ეს არის ორჯერ მეტი ვიდრე წინა 8 წლის პერიოდში დახარჯული თანხები. იმიტომ რომ ჩვენი მიზანი იყო არამხოლოდ მეტი გამწვანებული სივრცე, არამედ თვისობრივად სხვა ხარისხის სივრცეების შეგვეთავაზებინა. ისეთი სივრცეები, რომლებიც დაგეგმილია ყველა იმ თანამედროვე პრინციპის გამოყენებით, რომლითაც იგეგმება პარკები ევროპაში თუ ამერიკაში თუ სხვა განვითარებულ ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ამან ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. ჩვენ სიუჟეტშიც ვნახეთ მწვანე სივრცეები და ნებისმიერ მწვანე სივრცეში ეს იქნება სკვერი, პარკი, თუ გახვალთ, ის არის ხალხით სავსე. და ეს არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი ამ მიმართულებით. კი ბატონო, დედაქალაქის მერმა პრეზენტაციაზე თქვა და ძალიან საინტერესო ფრაზა, ქალაქი სადაც სუნთქვა იქნება შესაძლებელიო. მოდით საინტერესოა და მაყურებელსაც აინტერესებს რა პრობლემებია ამ მიმართულებით, რა გამოწვევებია ჯერ კიდევ და არის თუ არა ჯერ კიდევ პრობლემა აი ამ გამწვანების და გარემოს დაცვის კუთხით მუნიციპალიტეტისთვის. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უპრეცედენტო რაოდენობის თანხები დავხარჯეთ და უპრეცედენტო მასშტაბური პროექტები განხორციელდა, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვით, რომ არის პრობლემა მოგვარებულია და ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას. მწვანე სივრცეები მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ განვახორციელეთ ბოლო 3 წელზე ცოტა მეტის განმავლობაში 1000-ზე მეტი სკვერი, 15 პარკის მშენებლობა, 60 გზაგამყოფი კუნძული, რაც ჯამში 100 ჰექტარი ფართობია, მაინც მოთხოვნა არის დიდი მოსახლეობისგან. ჩვენი მიზანი საერთო ჯამში არის, რომ ყველა უბანში იყოს სკვერი თუ პარკი და ეს არის ის მიზანი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მივახცევთ. ასევე მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი სივრცე, რომელიც განკუთვნილია სიმწვანესთვის, არის გაყიდული და არის კერძო საკუთრებაში. ერთ-ერთი ძალიან სამწუხარო ამის მაგალითი არის დიღმის ტყე პარკი, რომელიც ერთ-ერთი დაპირებაც იყო ჩვენი, თუმცა აღმოვაჩინეთ, რომ პრაქტიკულად სრულად არის კერძო საკუთრებაში პარკი. და მოსვლის დღიდან ჩვენ ძალიან აქტიურად დავიწყეთ მოლაპარაკებები და უკვე ძალიან დიდი ნაწილი გამოსყიდულია და ჩვენ აუცილებლად გავიყვანთ ამას ბოლოში და დიღმის ტყე პარკს დაუბრუნებთ ქალაქს. ეს არის ალბათ ის მთავარი გამოწვევები, რაც ამ ეტაპისთვის გვაქვს. კი ბატონო, როდესაც გარემოს დაცვის პოლიტიკაზე იგივე თქვენ დედაქალაქის მერი საუბრობთ მოსახლეობისგან აი დიღმის ტყე-პარკთან დაკავშირებით მუდმივად ისმის შეკითხვა და კარგია რომ ამაზე პასუხი თქვენ გაქვთ. გამოუყენებელი სივრცეების ათვისება. ბევრია ასეთი ქალაქში გამოუყენებელი სივრცეები, რომელიც შეიძლება ათვისებული იქნას როგორც გარემოს გასამწვანებლად ასე ვთქვათ. ერთ-ერთი მთავარი პროექტი, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ იმ ქალაქში არსებული კუნძულების და გზაგამყოფებისთან მიმართებაში და ჯამში მოეწყო 60-მდე ეს კუნძული, რომელიც აქამდე იყო უბრალოდ ბეტონი და ფილა, დღეს არის 60 ჰექტარი დამატებით გამწვანების სივრცე, რაც რა თქმა უნდა დადებითად აისახა ქალაქის ეკოლოგიაზე. კი ბატონო, ქალაქის ეკოლოგიაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ბუნებრივია, ვსაუბრობთ ადამიანებზე, რომლებიც ამ ყველაფერს ემსახურებიან და აბსოლუტურად გულწრფელი იყო დედაქალაქის მერი, როდესაც იგივე ეკოსერვისის ჯგუფს მადლობა გადაუხადა და მეც და მოქალაქეებსაც ძალიან ხშირად შევხვედრია ქუჩაში, როდესაც ისინი თავიანთ მოვალეობას ასრულებენ. მათ მართლა განსაკუთრებული მადლობა უნდა გადაუხადოთ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი ამბავი, სეზონურად ამდენ მწვანეს მოუარო და როდესაც საუბარია რომ ყოველდღიურად იზრდება ასეთი გამწვანების ადგილები. მოვლა პატრონობის ხარისხი შეიცვალა დედაქალაქში, ანუ უფრო უკეთესია ვიდრე დაუშვა წინა წლებთან შედარებით? და რა იგულისხმება ამაში? დიახ, როგორც ვახსენე, ჩვენი მიზანი იყო არამხოლოდ მეტი მწვანე სივრცე, არამედ თვისობრივად სხვა
ხარისხის, უფრო მაღალი ხარისხის მწვანე სივრცეები გაგვეხორციელებინა დედაქალაქში. რა თქმა უნდა, ამას ჭირდება სათანადო მოვლა და ზუსტად ამიტომ ჩამოყალიბდა ეკოსერვის ჯგუფი, რომელიც არის ერთგვარი მებაღე დედაქალაქის და იგი ატარებს ყველა იმ საჭირო ღონისძიებებს, რომლებიც ჭირდება მწვანე ნარგავებს. საუბარი არის ისეთ ღონისძიებებზე, როგორიც სამწუხაროდ აქამდე არ ტარდებოდა, საუბარი მაქვს სანიტარულ ჭრებზე. ჩვენ ხედავთ ამის სავალალო შედეგებს, ძალიან დიდი არეალებია დაავადებული და იმიტომ რომ არ ხორციელდებოდა სათანადო ჭრები, ეს დაავადება გავრცელდა და დღეს გვაქვს სრულიად კატასტროფული მდგომარეობა ძალიან ბევრ ფერზე. ასევე ფიტოსანიტარიული სამუშაოები, რომელიც აქამდე არ ტარდებოდა, დაახლოებით 1 წლის წინ დავიწყეთ უკვე მასშტაბურად ხეების წამლა და ამ 1 წელიწადში 9 მილიონზე მეტი ხე დამუშავდა ფიტოსანიტარული მიზნებით. ეს არის ზუსტად იმის გარანტი, რომ მომავალში არ გვექნება ეს დაავადებული არეალები და მომავალში ის ნარგავები, რომელსაც ჩვენ დავრგავთ, ძალიან მაღალი პროცენტული ალბათობით გაიხარებს. სხვათა შორის ეს თემა ძალიან პრობლემურია, მაგალითად ჩემი საცხოვრებელ მესადაც ცხოვრობ იპოდრომის ტერიტორიასთან ძალიან ბევრი იყო ასეთი ხეები, რომლებიც ფაქტიურად გაახმა თუ ასე ეს ტერმინის ისტორია არ ვიცი, ამიტომ ძალიან ხშირად მესმის მოსახლეობისგან სოციალურ ქსელებში იწერებოდა. აი თქვენ ამბობთ, რომ აი ეს ფიტოსანიტარული ჭრები და ხეების შეწამლა და ასე შემდეგ. რამდენად გეგმიურად ტარდება ეს როგორც უნდა იყოს წესით და კიდევ ერთი შეკითხვა, რაც მოსახლეობას აინტერესებს, ეს არის, როდესაც გამოვხშირეთ ეს ხეები, იქ ახალი ნარგავები როდიდან იქნება? რა თქმა უნდა, ჩვენ სანიტარულ ჭრებს ვატარებთ ზუსტად იმ მიზნით, რომ ახალი ნარგავები დაირიგოს. ზოგადად, ვინაიდან ეს პროცესები არ ხდებოდა სამწუხაროდ, მოსახლეობისთვის ძალიან მტკივნეულია, როცა მაგალითად მივდივართ და ხე ნარგავებს ვჭრით და ეს პრინციპში კარგიც არის, იმიტომ რომ გული შესტკივათ ამ ნარგავებზე, თუმცა ჩვენ ამას უნდა შევეჩვიოთ იმისთვის, რომ ქალაქში იყოს ჯანსაღი გარემო მწვანე ნარგავებთან მიმართებაში, აუცილებელია, რომ რეგულარულად იჭრებოდეს ხეები, რომლებიც უკვე ან დაავადებულია, ან ხმელია, რომ არ მოხდეს ამ დაავადებების გავრცელება და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება. ერთ-ერთი დიდი ნაწილი დაეთმო პრეზენტაციისას მშენებლობების დროს გამწვანების ზონების არსებობას და სპეციალურ ნებართვებს, რომელიც უნდა გაიცეს. რამდენად კონტროლზე ექვემდებარება ეს ყველაფერი და რამდენად შემდეგ აი ეს კომპანიები, რომლებიც სიტყვაზე ამ სამშენებლო სამუშაოებს აწარმოებენ, ითვალისწინებენ აი ამ გარემოს დაცვით მოთხოვნებს. დიახ, სამშენებლო სანებართვო პროცესში გარემოს დაცვითი ღონისძიებების ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აქამდე ხდებოდა მხოლოდ იმის განსაზღვრა, თუ რა ფართობი უნდა დაეთმოთ ამ მშენებლობას მწვანე ნარგავებისთვის. ჩვენ შევცვალეთ ეს მიდგომა და დავამატეთ კონკრეტული დენდროლოგიური პროექტის შეთანხმება, რომელიც გახდა სანებართვო პროცესის ნაწილი და ჩვენ ვითანხმებთ კონკრეტულ ნარგავებს, რომელიც იქ გაირკვევა. წარსულში თანხმდებოდა უბრალოდ ადგილი თუ რა უნდა დათმობოდა, მაგრამ არ ხდებოდა კონტროლი. მაგალითად, ანუ გაცემული ნებართვის კონტროლი არ ხდებოდა. კი, იმიტომ რომ ეს არ იყო სანებართვო პროცესის ნაწილი. ესე მკაფიოდ და ეხლა ჩვენ ვითანხმებთ დენდროლოგიურ პროექტს და როცა უკვე ეს კონკრეტული მშენებლობა გავა ბოლოში, მოხდება შემოწმება და თუ არ განახორციელა ეს, ვერ მიიღებს ამ შენობა ექსპლუატაციაში ვერ იქნება მიღებული. ასევე მინდა დავამატო ისიც, რომ ჯამში, რაც ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი, 17,000 ხის ვალდებულება ასე ვთქვათ, ავკიდეთ კერძო სექტორს, რომელმაც გაიარა სამშენებლო ნებართვების დროს. დიახ, ამ მხოლოდ ამ 3 წლის განმავლობაში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის დამატებითი ღონისძიებები, იმ ღონისძიებების პარალელურად, რასაც ახორციელებს დედაქალაქი, სამშენებლო პროცესიც ზოგადად ხელს შეუწყობს. მხოლოდ ეხლა დავიწყეთ ექსპლუატაციაში მიღება იმ შენობების, რომლებსაც სრულად გაიარეს უკვე სამშენებლო ციკლი, რომლებსაც შეჩერებული ჰქონდათ ამის გამო? არა, რომლებმაც აიღეს, ანუ ახალ რეგულაციების ქვეშ ნებართვები, მხოლოდ ეხლა იწყებენ ისინი ექსპლუატაციაში მიღებას. იმის თქმა მინდა, რომ მომდევნო თვეებში და წლებში გაცილებით უფრო თვალსაჩინო იქნება ის სხვაობა თვისობრივი იმ პროექტებს შორის, რომლებიც წინა რეგულაციაში იყო და რომლებმაც უკვე დენდროლოგიური პროექტი შეათანხმეს. კი ბატონო, 2 წლის წინ, როცა ქალაქის გენერალური გეგმა დამტკიცდა, თბილისის მერმა კახა კალაძემ საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთა და ჩვენ ეს გრაფიკულად გვაქვს, მოდით თქვენთან ერთად ნახოთ, მაყურებელსაც ვუთხრათ ამ ფრაზის შესახებ. ჩვენ გრაფიკულად მოვამზადეთ. მოკლედ, მაშინ კახა კალაძემ თქვა, რომ
დღეს ისტორიული და მნიშვნელოვანი დღეა. ამიერიდან თბილისს აქვს ახალი გენგეგმა, ქალაქის განვითარების კონსტიტუცია. დღეს საკრებულო ამ დოკუმენტის მიღებით უზრუნველყოფს დედაქალაქის სწორ და გრძელვადიან განვითარებას. მოკლედ ეს იყო ფრაზა, რომელიც დედაქალაქის მერმა მაშინ თქვა, როდესაც გენერალური გეგმა დამტკიცდა. ახლა პირდაპირ ეთერში ქეთი ილურიძე შემოგვიერთება სტუმართან ერთად. ქეთი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, დიახ, გიერთდებით დედაენის ბაღიდან და რომ არა კომენდანტის საათი და ალბათ ესეთი წვიმიანი ამიდი, აქ ისევ უამრავი ადამიანი იქნებოდა, როგორც რამდენიმე საათის წინ. სწორედ დედაენის ბაღს და მსგავს რეკრეაციულ სივრცეებს დღის ნებისმიერ მონაკვეთში სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები სტუმრობენ და ისინი ცდილობენ, რომ თავისუფალი დრო სწორედ ასეთ რეკრეაციულ გარემოში გაატარონ. ეს მნიშვნელოვანია, რასაკვირველია, როგორც ყველა ჩვენგანისთვის, ასევე გარემოსთვის. სწორედ გარემოს დაცვის მიმართულებით თბილისის გენერალური გეგმის შედგენისა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო აი ამ საკითხს, რაზეც ახლა ჩვენს სტუმრად მყოფი თბილისის გენერალური გეგმის ავტორი ბატონი მერაბ ბოლქვაძე დეტალურად მოგვიყვება და გაგვაცნობს აი ამ გეგმის კონცეფციის შესახებ. ბატონო მერაბ, მოგესალმებით. საღამომშვიდობისა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემა დედაქალაქში და უფრო მეტად გასაგები რომ იყოს, რას გულისხმობს გარემოს დაცვის მიმართულებით აი ეს თბილისის გენერალური გეგმა. პირველად ყოვლისა, მოგესალმებით, მინდა გითხრათ, რომ გენერალური გეგმები არა მარტო თბილისისა, აუცილებლად წყდება ტერიტორიის ეფექტური გამოყენების საფუძველზე და წინაპირობა ამავე დროს ამისი ეს უნდა მოხდეს გარემოს დაცვის წინაპირობით, აუცილებლად ეკოლოგიის, სუფთა ტრანსპორტის მხარდაჭერით ტერიტორიების გამოყენების გეგმა სრულდება. თავარი გენერალური გეგმის უმთავრესი საკითხები კონცეპტუალური გახლავთ, რომელიც პირდაპირ უკავშირდება გარემოს დაცვის საკითხებს, ეს არის ქალაქის კომპაქტურობა. მეორე გახლავთ ლანდშაფტისა და მწვანე ღია თავისუფალი არეალების დაცვა. მესამე გახლავთ შეკავშირებული ქალაქი და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხელშეწყობა და უპირატესად მისი განვითარება, პოლიცენტრულობა ქალაქის ბრაუნფილდების განვითარება, ისევ 50-50-ზე მწვანე ტერიტორიების განვითარებით და კიდევ სხვა საკითხები. უმთავრესი ეს გახლავთ. პირველი ორი ქალაქის კომპაქტურობა პირდაპირ პასუხობს ამ თქვენს დასმულ კითხვას, რომ ტერიტორიების განვითარება უნდა მოხდეს აუცილებლად გარემოს დაცვის პირობებით და გარემოზე ნაკლები ზეგავლენა უნდა მოახდინოს ქალაქებმა. კომპაქტური ქალაქი გახლავთ მოკლე მანძილების ქალაქი. კომპაქტური ქალაქი არის გარე ტერიტორიების შეზღუდვის განვითარება და ამავე დროს გულისხმობს ის კონტროლირებას ამ ტერიტორიების. ამავე დროს კომპაქტური ქალაქი არის სუფთა ეკოლოგიური ტრანსპორტის მხარდამჭერი. კომპაქტური ქალაქი სხვა კიდევ უამრავ საკითხებს მოიცავს და უპირველეს ყოვლისა გარემოს დაცვის საკითხებს სხვანაირად განვითარება არ ითვლება განვითარებად. ბატონო მერაბ, ბევრი რამე ჩამორთვალეთ ახლა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის თუ არა უწყვეტობა, რომ აი ამ რეკრეაციული სივრცეების შექმნისას გათვალისწინებული იყოს, რომელიც მთლიან ერთიან კონცეფციას შეკრავს. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი სწორედ ეს გახლავთ, რომ ლანდშაფტურმა და სარეკრეაციო სივრცეებმა საბოლოოდ უნდა სისტემური სახე შეიძინოს, მათი უწყვეტობა არ დაირღვეს და ნაბიჯ-ნაბიჯ ქალაქმა უნდა განახორციელოს ეს ღონისძიებები. ამის ფონზე უმნიშვნელოვანესია სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ლანდშაფტისა და მწვანე რეკრეაციული არეალების დაცვა და განვითარება. ამას აქვს მნიშვნელობა ჩვენ მის შენარჩუნებაზე მარტო არ უნდა ვიზრუნოთ, ის აგრესიული უნდა იყოს ქალაქმშენებლობის პოლიტიკა და უნდა გაიზარდოს მწვანე სივრცეთა რაოდენობა. რაკიღად თბილისს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქვს ერთ ადამიანზე მოსული მწვანის რაოდენობით. ის სხვადასხვა მონაცემით არის 4 და 7/10-დან 5 და 2/10-დან მეტ კვადრატამდე ერთ ადამიანზე. საშუალო ევროპული სტანდარტი ევროპული მოწინავე ქალაქებისა გახლავთ 15-18 მეტ კვადრატი. ძალიან ჩამორჩენილი ვართ. კოპენჰაგენში გახლავთ 21 მეტ კვადრატი ერთ ადამიანზე. ამიტომ ჩვენ ქალაქის განაშენიანების კონტურის შიგნით დამატებით უნდა შევქმნათ მწვანე სივრცეები. და ბატონო მერაბ, ერთი ალბათ რეკრეაცია და აღდგენა ასეთი სივრცეებისა, რეაბილიტაციის პროცესი და მეორეა შექმნა, როგორც თქვენ ახსენეთ, იგივე მწვანე კუნძულების, ზოლების სხვადასხვა უბნებში. აი ამ ხრივ გენერალურ გეგმაში რამდენად არის მოთხოვნა ამის გათვალისწინების? გენერალურ გეგმას ახლავს ამავე დროს ტექსტური ნაწილი და სხვა დოკუმენტები, მათ შორის მნიშვნელოვანია მოკლე საშუალო და გრძელვადიანი განსახორციელებელი ღონისძიებები, პროექტები და ღონისძიებები.
მოკლე და საშუალოვადიან ღონისძიებებში სწორედ ეს არის დასახული, რომ 10-11 კვადრატამდე ავიდეს ერთ ადამიანზე მოსული მწვანე. Აი რაც თქვენ ბრძანეთ, რომ არის პარკები, რომელთაც განახლება არის აუცილებელი და ასეთი რამოდენიმე ნაბიჯები გადაიდგა, თქვენ იცით, ეხლა პარკი, ეხლანდელი პარკი, სადაც ჩვენ ვართ დედაენის, ვაკის პარკში მიდის განახლება, ვეტერანთა პარკი განახლდა, კუსტვის ფერდობებზე მიდის გამწვანების განახლება და იპოდრომის ტერიტორია იცით თქვენ საქალაქო პარკად უნდა განხორციელდეს. და ამის ფონზე არის კიდევ ახალი პარკები დაგეგმილი, მათ შორის გახლავთ თემქის პარკი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მდინარის გახსნით კეთდება ესა, რაც გენერალურ გეგმის კონცეფციაა და კუნძულები, რაც თქვენ ბრძანეთ, რამოდენიმე ესე იგი გზის გეომეტრიის, ასე ვთქვათ, გამოსწორებით და ოპტიმიზაციით საგზაო სისტემის გაჩნდა ქალაქში რამოდენიმე ძალიან საინტერესო გამწვანებული კუნძულები, რომელიც ახასიათებს ევროპულ ქალაქებსაც. ასეთი გაჩნდა პოლიტექნიკური ინსტიტუტის ადმინისტრაციულ და არქიტექტურის ფაკულტეტის კორპუსის მიმდებარედ, გაჩნდა ვაკის პარკის წინ, ქალაქის სხვადასხვა ადგილებში და კარგია, რომ ასეთ ფრაგმენტულადაც გზის გეომეტრიის გამოსწორებაც ხდება. ეხლანდელი მდგომარეობით, აი სადაც ჩვენ ეხლა ვართ, ეს გახლავთ პარკი, რომელიც არის მტკვრის პირას. გენერალურ გეგმაში ცალკე იდო კონცეფცია მდინარე და ქალაქი. ევროპის სხვა ქალაქებმაც დაკარგეს მდინარე. ეს მარტო თბილისის პრობლემა არ არის. თქვენ იცით, რომ ჩვენ მოვაქციეთ თვარი ჯებირებში, სამანქანო გზებით და მოქალაქე ვერ მიდის თბართან. ამიტომ ისევე როგორც პარიზში დაიბრუნეს სენის ნაპირები ნელ-ნელა, ისევე როგორც ბილბაოში მოხდა ასეთი ცვლილება, ისევე როგორც კიონში, თბილისის გენერალურ გეგმაშიც მოხდა ამის. გეგმაშიც დიახ, არის ასეთი წინადადებები, რომ მტკვრის მიმდებარე ტერიტორიები გაჩნდეს, რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცეები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობა მიიღეთ. მე ნაყურებელს შევახსენებ, რომ მნიშვნელოვანი საკითხი სწორედ გარემოს დაცვის მიმართულებით არის თბილისის გენერალური გეგმა, რომელზეც ახლა მისი ავტორი ბატონი მერაბ ბოლქვაძე საუბრობდა და კოდერზე ალბათ დამეთანხმები, რომ ეს საკითხები ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ იყოს გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობის არის ეს და საკმაოდ ესეთია, ყველას გვეხება ეს, ქალაქში ცხოვრობ, სოფლად ცხოვრობ თუ ასე შემდეგ, ეს დედაქალაქი იქნება თუ ქვეყნის სხვა ქალაქები, ამას მნიშვნელობა არა გარემოს დაცვა ყველასთვის ერთნაირად მნიშვნელოვანია. ბატონ მერაბის რამდენიმე ფრაგმენტი ამოვიწერე. მადლობა მას სტუმარს, რომელმაც ძალიან საინტერესო იდეები თქვა და მოსაზრებები თქვა. მადლობა ქეთი ილურიძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდებოდა. ერთ-ერთი ასეთი ფრაზა ჩავინიშნე, ეს არის მშენებლობები აგრესიული უნდა იყოს ქალაქშიო და სისტემური სახე უნდა კონდეს გარემოს დაცვასო. ამასთან დაკავშირებით მინდა თქვენი მოსაზრება, რამდენად არის ეს ანუ რამდენად სრულდება სწორედ აი ასე მშენებლობები და გარემოს დაცვა სისტემურად. ნამდვილად სრულდება, ეს იყო კახკალიძის პრინციპული გადაწყვეტილება, რომ მწვანე სივრცის ხარჯზე არ მოხდებოდა განვითარება. და ჩვენ ეს არაერთხელ დავამტკიცეთ, როცა გამოვისყიდეთ ტერიტორიები და ასე შემდეგ. ძალიან აგრესიულად ვახორციელებთ მწვანე ინფრასტრუქტურის მშენებლობას, თუმცა ჩვენ არ ვზღუდავთ განვითარებას და ალბათ ეს არის რაც ბატონმა მერაბმა იგულისხმა და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ გზას ვადგევართ ჩვენ. კი ბატონო, პრეზენტაციაზე ერთ-ერთი თემა ეს იყო ნარჩენების მართვა, რომელიც ასევე დედაქალაქის მოსახლეობისთვის ხშირად ესეთი ერთ-ერთი მთავარი თემაა. რა ხდება ამ მიმართულებით ნარჩენების მართვის კუთხით? დიახ, როგორც ჩვენ უკვე განვაცხადეთ არაერთხელ, როცა ჩვენ მოვედით, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური, რომელიც არა მხოლოდ მწვანე ნარგავებზე იზრუნებდა, არამედ მოახდენდა გავლენას იმ საჭირო კომპონენტებზე, როგორიც არის მაგალითად ნარჩენების მართვა. დღეს არ შეიძლება ითქვას, რომ ხარ თანამედროვე ქალაქი თუ არ გაქვს ეკომეგობრული თანამედროვე ნარჩენების მართვის სისტემა, რაც სამწუხაროდ თბილისს არ აქვს. და ამაზე ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ. ჩვენ მოსვლის დღიდან შევქმნით კონკრეტული გეგმა და სამწუხაროდ ამ მიმართულებით საქართველოში არ გვყავს ბევრი სპეციალისტი, ამიტომ ჩვენ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან ერთად დავიწყეთ კონკრეტულ სტრატეგიაზე მუშაობა უცხოელი ექსპერტების დახმარებით და დღეს უკვე ჩვენ ბოლოში გავდივართ ამ პროცესის. მოხდა ძალიან სერიოზული კვლევები, მაგალითისთვის შეისწავლა რა ტიპის ნარჩენი გვაქვს ქალაქში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტექნოლოგია არსებობს, თუ როგორ შეიძლება ეს შეგროვდეს ეს ნარჩენი, როგორ უნდა გადამუშავდეს და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდოდა, ეს არის ძალიან ზოგადად მასშტაბური პროექტი. ამიტომაც ჩვენ გვინდოდა, რომ
ის გეგმა ყოფილიყო სწორი, ეფექტური და ამიტომაც ჩავრთეთ ჩვენ ექსპერტები EBRD-ის დახმარებით. ეხლა ჩვენ ვართ იმ სტადიაში, რომ ძალიან მალე უკვე დავასახელებთ კონკრეტულ თარიღებს, თუ როდის გადავა სეპარირებულ შეგროვებაზე. ჩვენი დედაქალაქი ეს იქნება პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და რა თქმა უნდა საბოლოო მიზანი არის რომ ჩვენ დავიწყოთ ნარჩენების მეორადი გამოყენება. ანუ ეს გულისხმობს, როდესაც მოსახლეობა თვითონ ახარისხებს ნაგავს? ეს არის, ხო, ჩვენ ახლა ზუსტად ამ კონცეფციაზე მუშაობთ, რა არის ყველაზე ეფექტური გზა, იმიტომ რომ ბევრი მეთოდი არსებობს მსოფლიოში, არსებობს 2-ად განაწილება ამ ნარჩენის, არსებობს 5-ად, 6-ად და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ვმუშაობთ ზუსტად ამ დეტალებზე, რომ ეს მაქსიმალურად ეფექტური იყოს. რა თქმა უნდა, ეს ნარჩენი სეპარირდება ისთვის, რომ მერე გადამუშავდეს ამის დიდი ნაწილი. ეს არის თავარი მიზანი და სწორედ ამისკენ მივდივართ ჩვენ. საკმაოდ მიზანია. ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებაც ერთ-ერთი მთავარი თემა იყო პრეზენტაციაზე და მოდით მაყურებლებს ვუთხრათ, რა რეგულაციები აქვს ჰაერის გაუმჯობესებისთვის დედაქალაქის მერიას? დიახ, ჰაერის დაბინძურება არის პრობლემა, რომელსაც ჩვენ პირველი დღიდანვე გავუსწორეთ თვალი და შეუდექით მთელი რეგიონის ძიებების განხორციელებას. ერთ-ერთი თავარი კერა, ასე ვთქვათ, დაბინძურების ეს არის მტვერი და ეს არის მყარი ნაწილაკების კონცენტრაცია ჰაერში და ჩვენ სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად შევიმუშავეთ ახალი რეგლამენტი, რომელმაც შეზღუდა ზოგადად ამ მტვერებადი მასალებების გადატანა, სამშენებლო პროცესი დაარეგულირა და ასე შემდეგ. ამან გამოიღო ძალიან მკაფიო შედეგი და ჩვენ მტვერის ნაწილაკების ნაწილში აღვენიშნება უკვე ყველა იმ სადგურზე, რომელიც არის სხვადასხვა უბნებში სადგურები გვაქვს დამონტაჟებული, ეროვნულ სააგენტოს უბრალოდ გარემოს დაცვის სააგენტოს აქვს დამონტაჟებული და ამ სადგურებზე მაგალითად 2017 წელს იყო დღეები, როცა ფიქსირდებოდა ზღვრული ნორმის გადაჭარბება. ანუ ჰაერში იყო იმდენი ისეთი მტვერის კონცენტრაცია, რომელიც უკვე საშიში იყო მოსახლეობისთვის. წელს არც ერთი დღე არ ფიქსირდება ისეთი, სადაც გადაჭარბებულია ამ ზღვრულ ნორმას. ანუ ჩვენ შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ამ კუთხით ჰაერი არის გაუმჯობესებული. თუმცა არსებობს სხვა დაბინძურების კერები და სამწუხაროდ ერთ-ერთი სერიოზული კერა ეს არის მოძველებული მუნიციპალური ტრანსპორტი. თუმცა ამ კუთხითაც ძალიან საამაყოა ის, რომ უკვე წლის ბოლოს ჩვენ აღარ გვეყოლება ის ძველი ავტობუსები და ძველი მიკროავტობუსები. რა თქმა უნდა, არც ის მოძველებული ყვითელი მიკროავტობუსები და ავტობუსები და ეს კიდევ უფრო გაუმჯობესებს ჰაერის კი ბატონო, ხარისხს დედაქალაქში. სასმელი წყლის რეზერვუართან დაკავშირებითაც ისაუბრა. ესეც საინტერესოა, რა ვსვავთ წყალს და რეზერვუარი რამდენად არის დაცული და მისი უსაფრთხოება და რა კეთდება ამისთვის? დიახ, თბილისის ზღვასთან ძალიან ბევრი მოსაზრება იყო თუ როგორ უნდა განვითარდეს ზოგადად ეს არეალი. თუმცა ჩვენ რომ მოვედით მმართველობაში, ჩვენ გვქონდა სერიოზული კომუნიკაცია Georgian Water and Power-თან, რომელიც არის რეალურად წყლის დისტრიბუტორი კომპანია დედაქალაქში და თბილისის ზღვა გამოიყენება როგორც აქტიური რეზერვუარი სასმელი წყლისთვის. ამიტომ ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და კვლევის საფუძველზე განსაზღვრეთ ის სანიტარული ზონები, რამაც თავისთავად განსაზღვრა თუ როგორ უნდა განვითარდეს თბილისის ირგვლივ არეალი. ძალიან მკაცრი შეზღუდვები დაედო ამ არეალს, რაც ნიშნავს იმას, რომ სასმელი წყალი იქნება უსაფრთხო და მოხდება სწორი განვითარება ამ არეალის. კი ბატონო, ერთი ყველა კითხვა მინდა დავსვა, რაც მოსახლეობას აქვს და აინტერესებდა. მაგალითად, ერთ-ერთი ეს არის თაწმინდის ფერდობის გადასარჩენად გატარებული ღონისძიებები და ამასთან ერთად მოსახლეობას აინტერესებს თაწმინდის ფერდობის გარდა სხვა ფერდობების აღდგენა და სხვა ტერიტორიების ამ კუთხით მოვლა თუ არის დაგეგმილი? დიახ, თაწმინდის ფერდი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი და ძალიან მასშტაბური პრობლემა არის. თუმცა სანამ კონკრეტულად ფერდის პროექტზე ვისაუბრებ, ზოგადად ვიტყვი, რომ გენგეგმამ როცა დააბრუნა ტყის სტატუსი არ იყო დედაქალაქში, ეს იყო უბრალოდ სარეკრეაციო ზონა. გენგეგმამ დააბრუნა დაახლოებით 14000 ჰექტარზე სატყეო ზონა, თუმცა ჩვენ ამ ზონირების პრინციპით არ შევჩერდით და იმის მერე დაახლოებით 20 ჰექტარზე მოეწყო იმ არეალებში, მაგალითად კუსტბის ფერდი, რომელიც უკვე დეგრადირებას იწყებდა, იქაც მოვაწყეთ ახალი ხემცენარეები, სარწყავი ქსელი და ასე შემდეგ. ჯამში 20 ჰექტრამდე ტყე აღვადგინეთ. თაწმინდის ფერდს რაც შეეხება, ეს იყო ერთ-ერთი პირველი არეალი, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ, თუმცა მასშტაბი იყო აღმოჩნდა ისეთი, რომ აუცილებელი გახდა
ფინანსური რესურსის მობილიზება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფონდმა ქართომ აიღო ეს ვალდებულება და დაახლოებით 700 ჰექტარის ფართობი შეისწავლა, სხვადასხვა კვლევები ჩატარდა და შეიქმნა კონკრეტული მიზანმიმართული გეგმა თუ რა უნდა გაკეთდეს, ეს რა თქმა უნდა იქნება მასიური სანიტარული ჭრები, თუმცა ბუნებრივია ეს შეივსება ახალი ნარგავებით და ასევე გაკეთდება სარწყავი სისტემები, ასევე გაკეთდება ლანდშაფტური ბილიკები და ზოგადად მივიღებთ იმას, რომ თაწმინდის ფერდი იქნება დაცული, მწვანე ნარგავები იქნება აღდგენილი და პლუს ეს ტერიტორია, რომელიც დღეს ფაქტიურად არ გამოიყენება, იქნება ძალიან აქტიურად გამოყენებული, იმიტომ რომ სხვადასხვა ლანდშაფტური ბილიკები მოეწყობა და ესეც იქნება ერთ-ერთი მწვანე არეალი დედაქალაქში. საქალაქო მნიშვნელობის პარკების მშენებლობა. რა რაოდენობის არის ეს? ანუ ერთდროულად რამდენი პარკის მშენებლობა მიმდინარეობს და იგეგმება თუ არა დამატებით კიდევ ახალი სივრცეების გამოყოფა პარკებისთვის? კი, როგორც ჩვენ თქვით უკვე 15 პარკის რეაბილიტაცია მოხდა ამ პერიოდში, თუმცა ეხლაც 15-ზე მეტ მისამართზე ეხლაც მიმდინარეობს სხვადასხვა მწვანე ინფრასტრუქტურის მშენებლობა. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საამაყო პროექტი, ეს არის თემქის ხევის პროექტი, ეს არის ახალი საქალაქო პარკი და სწორედ გენგეგმით დაევალა ქალაქს ამის განხორციელება. ეს არის ტერიტორია, რომელიც აქამდე იყო უბრალოდ ჭაობი და ნაგვით იყო სავსე და უბრალოდ დისკომფორტი იყო მოსახლეობისთვის. ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. და ჯამში 36 მილიონი ლარი დაიხარჯება ამ პროექტზე ქალაქის ბიუჯეტიდან და მოეწყობა ახალი საქალაქო პარკი. ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად გვაქვს დაგეგმილი კიდევ უფრო მეტი ახალი პარკის მშენებლობა, რა თქმა უნდა იმ არსებული სივრცეების რეაბილიტაციების პარალელურად და შედეგი ნამდვილად იქნება ის რომ თბილისი იქნება გაცილებით უფრო გამწვანებული. მოდით მაყურებელი უფრო მარტივად რომ მიხვდეს. დაახლოებით მოდით საბოლოოდ რომ შევაჯამოთ. რა რაოდენობის ახალი სივრცეები ჰექტარით დაუშვათ თქვა კვადრატული მეტრიდან თუნდაც გაჩნდა და რამდენი იგეგმება კიდე რომ შედარებისთვის? როგორც უკვე ვახსენეთ პრეზენტაციაში 100 ჰექტარი ფართობის რეაბილიტაცია მოხდა ამ 3 წლის განმავლობაში, რაც ძალიან სამეშტავია, თუმცა რომ გადავხედოთ იმ სამომავლო პროექტებს და ეს არ მაქვს საუბარი უბრალოდ იდეაზე, ამ პროექტებზე ჩვენ უკვე პრაქტიკულად დამთავრებული გვაქვს პროექტირება და მზად ვართ რომ ახლო მომავალში დავიწყოთ სამუშაოები. მხოლოდ თბილისის დენდროლოგიური პარკი რომ ავიღოთ, ეს არის 160 ჰექტარი თბილისის ზღვის მიმდებარედ, სადაც ჩვენ ვაპირებთ რომ მოვაწყოთ ძალიან დიდი საქალაქო პარკი. ეს იქნება უპრეცედენტო მასშტაბის პარკი. ასევე რა თქმა უნდა, დიღმის ჭალები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ესეც არის ის პარკი, რომელიც გენგეგმით დაევალა დედაქალაქს და აქაც ჩვენ უკვე მოურჩით პროექტირებას და მოვიპოვეთ დაფინანსება აზიის განვითარების ბანკისგან, რომელმაც გამოთქვა და უკვე შემოდგომაზე ჩვენ გამოვაცხადებთ სამშენებლო სამუშაოებზე ტემპს. ამ ტერიტორიაზე თქვენ ტერიტორიას ფართობში თქვენ გულისხმობთ ის რაც თავისუფალი სივრცეებია თუ იმას რომელიც დაუშვათ იგივე როგორც მაგალითად სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე როდესაც მოხდა გამოთავისუფლება და იქ სკვერი გაკეთდა ასეთ ფართებსაც გულისხმობს რომელიც დაკავებული იყო და სადაც დღეს ჩვენ გვაქვს ან სკვერი, ან პარკი, ან გამწვანებული კუნძული, ამას ვთვლით ჩვენ ზუსტად იმ 100 ჰექტარში, რომელიც ჩვენ შედეგებში და ამაში დაიხარჯება რამდენი? ჩვენ წელს 21 წელს გვაქვს 84 მილიონი გამოყოფილი, მაგალითისთვის შარშან იყო ორჯერ ნაკლები და რა თქმა უნდა ეს ტენდენცია შენარჩუნდება აუცილებლად. მომავალი წლის ბიუჯეტი ჯერ განსაზღვრული არ არის, თუმცა დამერწმუნეთ რომ გარემოს დაცვის ღონისძიებები იქნება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სხვათა შორის თქვენ თავშიც აღნიშნეთ და პრეზენტაციაზე დედაქალაქის მერმაც თქვა რომ გარემოს დაცვა, როდესაც წინა საარჩევნო დაპირებები მას ჰქონდა რამდენიმე საკითხი, ეს ერთ-ერთი იყო გარემოს დაცვის პოლიტიკა და პრეზენტაციისას მან დეტალურად ისაუბრა და პრინციპში ჩვენ შევეცადეთ დღეს იმ შეკითხვებისთვის გაგვეცა პასუხი, რომელიც დედაქალაქის მოსახლეობას ჰქონდა და ეს არის გარემო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობ და ძალიან მნიშვნელოვანია ძირითადად ის ნაწილები, რომელიც სასმელი წყლის დაბინძურებას და მის უსაფრთხოებას ეხება, იგივე ნაგვის გადამუშავებას და ნარჩენების გადამუშავებას და ასე შემდეგ. მოკლედ ყველა კითხვა დავსვით, რომელზეც
პასუხები მაყურებელს ბუნებრივი აინტერესებდა. მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის თემა ეს იყო თბილისის გარემოს დაცვის პოლიტიკა. ჩვენი სტუმარი იყო და ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა თბილისის მერის მოადგილე ანდრია ბასილაია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ